ას იაღოს, აჰ იაღო. ას იაღოს, მე მოვდივარ. მერე რა არის? აჰ იაღო, შენ მოდიხარ. აჰ იაღვია. იაღვია. შენ მოდიხარ? აჰ იაღვია. ოყუს. ეგ მომავალში? არა, ისინი. ოქუს ხო ის არის და ოქარ ისინი, ხო? ხო. ოქუს იაღ. ოქუს იაღ არა, ეგ მახინჯურად არის. აბა, ოქუს იაღუ. ის მოდის? ხო, ის მოდის. ოიაღვი. აა, ოიაღვი. ოიაღვი. ის მოდის? შეეკითხები, აი მაგალითად მე შემეკითხები, რომ ვიღაცამ ოიაღვი, მე შეგიკითხები მაგალითად. აი ანა მოდის, ოიაღვი. აჰა. ოიაღვი. და ათხ და ღოთხ? ათხ და ღოთხ ჩვენ მოვდივართ. ეშ და ღეშ, ხო? ეშ და ღვიშ. დაღვიშ. ხო, ეშ დაღვიეშ. დაღვიეშ. დაღვიეშ, ობი. და ოყარ დაღუ? უკვე მომავალში ობი დაღვი. ობი დაღვი. ობი დაღვი. ეს რაღა ობი დეწდარ. ობი დეწდა. ობი დეწდა. დან. ხო? ობი დეწდან. აი, ისინი ობი დეწდან. მოსვლა უნდათ ხო არა? ისინი უნდა მოვიდნენ. ისინი უნდა მოვიდნენ. ობი დეწდახკა. დახკა. დახკა. ობი დეწდახკა. ისინი მოდიან ობი დეწდახკა. და აი ელოდები სტუმრებს. ეხა ელოდები სტუმრებს და ჰადა საცამოვლე. ობი დეწდა, ხო. ობი დეწდახკა. და ობი დეწდან? ობი დეწდან, ობი დეწდან, ცო ოიეწია. ის უნდა მოვიდეს. ოიეწია. ოიეწია. ერთზე იტყვი, ოიეწია. აი ელოდები ვიღაცას ოიეწია. და მომავალში ას ლელდოს. ობი იტყვი თეო ბევრები რომ მოდიან. და ოიეწ მარტოკა მოდის. ას ლელდოს? ას ლევდოს? ლელდოს. ლელდოს? მომავალში მოვალ. თუ ას იაღოს უნდა თქვა. მოვდივარო. მომავალში ას იაღოს? აი ესე მიწერია მე ას ლელდოს, აჰ ლელდო, ოქუს ლელოდ. არა, ლელოდ. ათხ ლელოთხ, აიშ ლელდეშ, ოქარ ლელოდ. ლელოდ არის ატარებენო. ლელოდ არის ლელ არის ხელით ტარება? ჰა? ლელ ხელით ტარებაა? ლელ არის აი რო ატარებ, ლელოდ. ლელოდ არის რო ატარებ. აი ვიღაცა რო აი რა წინადადება რომ ითხრა? აი მაგალითად ლელოდ. ას არა, ლელოდ. ოქუს ბადერ ლელოდ. ის ბავშვს ატარებს. ოქუს ბადერ ლელოდ. ის ბავშვს ატარებს. მაგალითად აი ანა ბავშვს ატარებს. ანას ბადერ ლელოდ. აჰა, გასაგებია. ანას ბადერ ლელოდ. ესე იგი იმას ძირს სხვანაირი მნიშვნელობა.